წარმოვიდგინეთ, რომ სულ რაღაც ერთი წლის წინ წარმოვიდგინეთ, რომ შესაძლოა გვემსჯელა არამხოლოდ ევროპასთან, არამედ შტატებთან უვიზო მიმოსვლაზეც. მსოფლიოს უდიდეს ეკონომიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შანსზე ან მეც სამხედრო დახმარებაზე. ის რაც ყველაზე ოპტიმისტებისთვისაც იყო რთულად დასაჯერებელი, შესაძლოა გახდეს რეალობა სწრაფი გეოპოლიტიკური ცვლილებების ეპოქაში. როგორ ხვდებით ჩვენ ამ რეალობას? ხშირად გვითხოვს, რომ არასდროს ყოფილვართ ერთდროულად ასე ახლოს და ასე შორს ევროპულ პერსპექტივასთან და იგივე ვრცელდება შეერთებულ შტატებზეც. დემოკრატიული სამყაროს უდიდესი სიკეთეები გვაქვს ისე ახლოს, როგორც არასდროს და გვექნება ისე შორს, როგორც არასდროს, თუკი ივანიშვილის რუსული კანონი ძალაში შევა. მიუყვეთ დეტალურად, რას გულისხმობს კონგრესმენ ჯო ვილსონის შემუშავებული კანონპროექტი, რომელიც საგარეო კომიტეტს წარედგინება და რომელზეც საერთაშორისო პრესა წერს, რომ ის მარტივად მოიპოვებს მხარდაჭერას. ამ აქტის მიხედვით საქართველოს მოქალაქეები ამერიკისგან მიიღებენ სავაჭრო პაკეტს, სამხედრო პაკეტს და ვიზა ლიბერალიზაციას. ანუ პირველი დაიწყება მოლაპარაკებები საქართველოსთან შეღავათიანი სავაჭრო რეჟიმის გახსნაზე, მეორე წამოვა მეტი დახმარება უსაფრთხოების და თავდაცვის აღჭურვილობის კუთხით, რაც გულისხმობს შესაბამის წვრთნებს და ტექნიკურ მხარდაჭერას და ბოლოს საქართველოს მოქალაქეებისთვის მოითხოვენ სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციას. აქ უბრალოდ გაიხსენეთ მექსიკიდან შტატებში სიცოცხლისთვის სახიფათო გზით გადამსვლელთა რიცხვი. აი ამ მასშტაბის მხარდაჭერას ბუნებრივი აქვს წინაპირობა და ყველაფერი მოხდება, თუ საქართველოს ცვლის ანტიდემოკრატიულ კურსს და ატარებს სამართლიან და თავისუფალ არჩევნებს. კანონპროექტის სახელი სიმბოლურია. რთულ ვერსიას წაკითხავთ, საქართველოს ანგარიშ ვალდებულების სიმტკიცის და დამოუკიდებლობის აშენების მიზნით შესაძლებლობის მობილიზაციის გაფართოების აქტი მარტივად ამ აქტს ქვია მეგობარი. ჩვენ გაჩვენებთ გრაფიკაზეც ამაზე, ეს აბრევიატურა ქმნის კანონის, ამ აბრევიატურას ქმნის კანონის ინგლისური სახელი, მე ამ ინგლისური სახელის თარგმანი წაკითხეთ. მოკლედ მეგობარი აქტი, ეს არის შანსი, რომელსაც შტატები აძლევს პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც დემოკრატიის დასაცავად ქუჩაში დგანან. რა შეიძლება და ყოფილიყო უცნების პასუხი ამ სიკეთების შეთავაზების სანაცვლოდ? მართველი გუნდი ამბობს, რომ ეს არის შეცდომა, შეურაცხყოფა და მეტიც შანტაჟი. ტექსტი უცნების გვერდზე გავრცელდა, ის საკმაოდ რცელია, მოკლედ კი ეს არის უარი მეგობარს მეგობრის აქტზე რუსული კანონის გამო. მაშინ როცა შტატებიდან გვეუბნებიან, რომ ალტერნატივა არის ეს სამი სიკეთე, უცნებაში ამბობენ, რომ ამ კანონს გამჭვირვალობის შესახებ ალტერნატივა უბრალოდ არ აქვს. აქვე კიდევ ერთი ფრაზა უცნება აცხადებს, რომ ღირსეული დამოკიდებულების შემთხვევაში შტატები საქმით დაამტკიცებდა, რომ საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია და ყოველგვარი პირობების გარეშე მიანიჭებდა საქართველოს მოქალაქეებს ვიზა ლიბერალიზაციას და ვკითხულობთ ასეთ ფრაზასაც: ვერავითარ შემთხვევაში ვერ ვივაჭრებთ. ასე ამბობს იმ ოლიგარქის გუნდი, რომელსაც ამდრომდე უვაჭრია პოლიტპატიმრებით, უვაჭრია პირადი 2 მილიარდით, ახლა კი ვაჭრობს მთელი ქვეყნით. მოვისმინოთ ფრაგმენტი ამ წერილიდან. ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გაჯანსაღება მთლიანად ამერიკული მხარის წორქმედებებზეა დამოკიდებული. ამისთვის კი არასრულიად ბუნდოვანი პერსპექტივის მქონე დაპირებები და შეურაცხყოფელი შანტაჟი, არამედ ქართული სახელმწიფოს და ქართული ხალხის მიმართ პატივისცემის გამოვლენაა საჭირო. სამწუხაროდ რიგი ამერიკელი პოლიტიკოსები და ჩინოსნები შეცდომას შეცდომაზე უშვებენ და საქართველოს ისევ შანტაჟის ენით ელაპარაკებიან. საქართველოს ხელისუფლება არ თამაშობს. ჩვენ ვიღებთ NGO-ების გამჭვირვალობის შესახებ კანონს იმის გამო, რომ ქვეყნის დამშვიდების სხვა შესაძლებლობას ვეღარ ვხედავთ. როგორც უკვე აღინიშნა, NGO-ებმა 2020 წლიდან უკვე ორჯერ სცადეს ამ ქვეყანაში რევოლუციის მოწყობა და მესამე მცდელობას გულხელდაკრეფილი ვეღარ დაველოდებით. ეს კანონი ჩვენთვის არის არა ვაჭრობის საგანი, არამედ საქართველოს სუვერენიტეტის დაცვის ეფექტური საშუალება. ქვეყნის სუვერენიტეტით კი ვერავითარ შემთხვევაში ვერ ვივაჭრებთ. საინტერესოა, რომ მართველი პარტიის განცხადებაში საერთოდ არ არის ნახსენები უსაფრთხოების და თავდაცვის შეერაგების მიწოდების საკითხი, რომელსაც ასევე მოიცავს კონგრესმენის შემუშავებული კანონპროექტი. ეს წერილი სავსეა რუსული კონსპირაციის თეორიებით, არის სიცურეც, რომ ფული შტატებმა ქართულ ეკონომიკაში ბოლოს ჩადო მხოლოდ სააკაშვილის მართველობისას და ასე შემდეგ, ამას ჩვენ ვრცლად მიმოვიხილავთ. შეიყვანა თუ არა ჩიხში შტატებიდან წამოსულმა ამ პოზიციამ მართველი გუნდი? შეიძლება ითქვას, რომ სტრატეგიულმა პარტნიორებმა სასწორზე ამ ინიციატივით დადეს ის, რაც პირდაპირ ეხება საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობას და რასაც დაჟინებით ითხოვდა თავად ქართული ოცნება. მართველი გუნდის მოლაპარაკე თავები ამ თემაზე ადრეც მეტყველებდნენ შანტაჟის სენით, მაშინ ადარებდნენ ჩინეთთან ურთიერთობას, შტატებთან ურთიერთობას, მოუწოდებდნენ შეერთებულ შტატებს, რომ მათაც მოეცათ უვიზო მიმოსვლა მცირე რიცხოვანი არისთვის. იყო შემთხვევები, როცა ამ ფაქტს იყენებდნენ რუსეთთან პირდაპირ ფრენების გასამართლებლადაც. მოკლედ არქივი ამ თემაზე ძალიან ბევრს ინახავს.
ჩვენი სურვილია, რომ პარტნიორობას კონდეს კონკრეტული ხელსახები, შედეგები. ეს არის ვიზო მიმოსვლა, რაც თავისუფლად შეიძლება გაკეთდეს. ეს არის პირდაპირი ავიარეისები. ბუნებრივია ამ კუთხით პროგრესი იქნებოდა კონკრეტული მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ხელსახები გახდეს პარტნიორობა ჩვენი მოქალაქეებისთვის. თუ ვინმე წარმოეწონა რუსეთიდან ფრენების დანიშნა ან უზო რეჟიმი, შეუძლიათ გასტან სხვა რეისებიც, პირდაპირი რეისები ამერიკიდან. უვიზო რეჟიმი გაიხსნას ჩვენი მოქალაქების ამერიკაში. ამერიკას ზოგადად არ აქვს ბევრ ქვეყანასთან უვიზო მიუსვლა, მაგალითად არაღიარებულ სახელმწიფო ტაივანთან, ტაივანის მკვიდრებს აქვთ უვიზო მიმოსვლა. და არ მგონია მე, რომ საქართველოს თავის 3 მილიონ ნახევარი მოსახლეობით რაიმე საფრთხეს წარმოადგენდეს. ძალიან კარგი იქნებოდა, თუ ამერიკის შეერთებული შტატები შემოიღებს უვიზო რეჟიმს საქართველოს მოქალაქეებისთვის. როგორ ექნება დადებითი დინამიკა, მხოლოდ მისაწამებელია, ჩვენ მაქსიმალურად ხელშეუწყობთ ამ პროცესს. ჩვენ მხრივ უკვე 10 წლეულებია ვაჩვენებთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, თუ რას ნიშნავს პარტნიორობა და მეგობრობა ქართულად. ჩვენი მოლოდინი არის, რომ ამ მეგობრობის საპასუხოდ ჩვენ ნახავთ ასევე მეგობრობას, რომელიც გულისხმობს სავიზო რეჟიმის მოხსნას საქართველოსთვის, პირდაპირ ფრენას საქართველოსთან. როგორც გითხარით, პოლიტიკური არქივი ამ თემაზე ძალიან დიდია. ოცნებას კი ახლა მხოლოდ პოლიტიკური მადა გაეზარდა. ისინი შტატებს ეუბნებიან, რომ გააქრობენ სამოქალაქო საზოგადოებას, აგენტებად გამოაცხადებენ მედიას, ქვეყნის მტრებად გამოაცხადებენ ოპოზიციას, გალახავენ მშვიდობიან პროტესტანტებს, ჯიბის სასამართლოთი ზოგს ციხეშიც გაუშვებენ, მაგრამ უვიზო მიმოსვლა, თავისუფალი ვაჭრობა და დემოკრატიის ყველა სიკეთემათ მაინც ეკუთვნით. მიუხედავად ამისა, არის თუ არა განცხადებებში უკანდახევის ნიშნები, როცა ამბობენ, რომ თუ შტატები ყველაფერს გააკეთებს, აღარც რუსული კანონი იქნება საჭირო. ასეთი ტონი გამოჩნდა მეტად კახაკალაძის განცხადებაში, მან სწორედ ეს თქვა თბილისის მერმა, ასევე ისაუბრა სანქციების მოლოდინზეც. ეს არის უბრალოდ შანტაჟის ენა და მუქარის ენა. მე არ მგონია, რომ ეს ნაბიჯი იყოს გადადგმული, იმიტომ რომ პარტნიორებს, მეგობრებს ასე არ ელაპარაკებიან და ეს არ არის სწორი დამოკიდებულება. ჩვენ თუ გვინდა მართლა მეგობრობა, პარტნიორობა, აბსოლუტურად კარი ღია არის, არავის შეზღუდული არ არის სამართლო, მაგრამ უნდა გადაიდეს კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები და ჩვენ ამას მხოლოდ და მხოლოდ მივესალმებით. სანქციებთან კიდევ ერთხელ მეორე, არავის არ ეშინია გასამ სანქციების და არანაირი პრობლემა არ იქნება ამ თვალსაზრისით. კალაძის განცხადების სხვა ნაწილი თქვენ ახალ ამბებშიც მოისმენთ, უნდა ვთქვათ, რომ დინარაძის და სხვათა განცხადებებში უფრო ცხადი უარი იყო თბილისის მერთან, თითქოს იყო ინტერპრეტაციის სივრცე, ზოგადად განცხადებების ტრაექტორია საინტერესო იყო. დასაკვირვებლად, ამ ინიციატივიდან არასრულ 24 საათში იყო სრული სიჩუმე, პირველი განცხადება გააკეთა გურამ მაჭარაშვილმა, შემდეგ ნახეთ წერილობითი ტექსტი, შემდეგ გამოჩნდნენ უკვე დინარაძე და სხვა ლიდერები. დაუბრუნდეთ კვლავ სანქციების თემას და ვთქვათ, რომ ვილსონის პროექტის მეორე ნაწილი ეხება სწორედ სანქციებს. კანონ პროექტის ისეთ სანქციები შეეხებათ ხელისუფლების წარმომადგენლებს, ვინც მხარი დაუჭირა ეგრეთ წოდებული აგენტების კანონს, ასევე შეეხებათ საქართველოს სამართალდამცავ და უსაფრთხოების სამსახურებს, ანუ მათ, ვისაც წვლილი მიუძღვის საპროტესტო აქციების დარბევაში, და ისიც გამომართოთ, რა ტიპის სანქციებზეა საუბარია. იქ იგულისხმება სავიზო აკრძალვები, როგორც სანქცირებულებისთვის, ასევე მათი ოჯახის წევრებისთვის. იგულისხმება აქტივების გაყინვაც, ჯეიმს ობრაიანმა მანამდე ახსენა ფინანსური სანქციებიც. ოცნება კი ცდილობს წარმოაჩინოს, რომ როგორც მხარდაჭერა, ისე სანქცირება, ეს მაინც არის ბუნდოვანი პერსპექტივა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ინიციატივა და ერთი კონგრესმენის ინიციატივა, მაგრამ თუ გავიხსენებთ, რომ ყველა წერილი, რომელიც მართველი გუნდის სანქცირების მოწოდებით ამ დრომდე გავცალდა, როგორც სენატორების, ისე კონგრესმენების მხრიდან, იყო ორპარტიული. თუ ამ განცხადებებს გავიხსენებთ, მაშინ ეს მოჩვენებითი თავდაჯერება ძალას კარგავს. საერთაშორისო მედიაც წერს, რომ კონგრესმენი ვილსონი მარტივად მოიპოვებს მხარდაჭერას კომიტეტზე. მოკლედ ვთქვათ ისიც, ვინ არის ჯო ვილსონი. ის არის რესპუბლიკელი კონგრესმენი, ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე. ეს ორგანიზაცია იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ალაპარაკდა სანქციებზე. ვილსონის ინტერვიუ გამოქვეყნდა, სადაც მან თქვა, რომ პრორუსული ხელისუფლება მიდის პატრიოტი ქართველების წინააღმდეგ. ვილსონი გახლავთ დონალდ ტრამპის საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი ლიდერი სამხრეთ კაროლინის შტატში. ის ყოფილ პრეზიდენტს მისთვის ყველაზე რთულ დროს მხარს უჭერდა, მათ შორის კონგრესმენი გმობდა ტრამპისთვის ბრალის წაყენებას არჩევნების შედეგების გასაუქმებლად შეთქმულების საქმეზე. ეს დეტალი იმიტომ გიამბეთ და იმიტომ არის საინტერესო, რომ ოცნების პროპაგანდა ხშირად ცდილობდა საზოგადოების ნაწილი შეცდომაში შეყვა.
გამოყვანეს, რომ აი ახლა მათი მოკავშირე ტრამპი მოვა ხელისუფლებაში და ეს ლიბერალების წნეხი ივანიშვილის რეჟიმზე, ეს რა თქმა უნდა ბუჭყალებში შეწყდება. მოკლედ ცდილობდნენ წარმოიჩინათ, რომ ამერიკული პოლიტიკური კლასის მხოლოდ ერთი ნაწილი უპირისპირდება ოცნებას. ვილსონი რომ ცხადი ამ პოზიციაში არ არის მარტო, ამას აჩვენებს სენატორების და კონგრესმენების კომენტარები, რომელიც ამერიკის ხმის ჟურნალისტებმა ჩაწერეს. ჩვენ მოგასმენინებთ ერთ-ერთს. კოშმარად ქცეული ოცნება, ასე უწოდა პარტიას კონგრესმენმა სტივ კოენმა, ის წარმოადგენს დემოკრატებს და ჰელსინკის კომისიის წევრია. ვილსონის მსგავსად ნახოთ ეს კომენტარი. ნათელია რომ ოცნება ოცნება არა, ეს ცუდი სიზმარია, ცუდი ოცნება. მას არ შეუსრულებია ის პირობა, რომელიც წლების წინ ქართულ ხალხს მისცა. რუსეთი საქართველოს მეგობარი არ არის, მაგრამ ქართული ოცნება როგორ ჩანს ფიქრობს, რომ არის. და მათ აიღეს ეს თავისი კანონი პირდაპირ რუსეთისგან. ფიქრობ ამის მიზანი სამოქალაქო საზოგადოების წევრების ხმისჩახშობა. მათი ვინც ცდილობს დემოკრატიასთან დაკავშირებული საკითხების წინ წამოწევას, დაიცვას დემოკრატია და კანონის უზენაესობა, უმცირესობის უფლებები, სიტყვის თავისუფლება. არ მგონია რომ ქართულ ოცნებას ესურს. ფიქრობ მათ რუსეთთან დაახლოება უნდათ. მოკლედ ნახოთ როგორ წავა ეს პროცესი. მიმოხილვის ბოლოს კიდევ ერთხელ შევადაროთ ერთმანეთს, რა შეიძლება მივიღოთ და რა შეიძლება დავკარგოთ. ვიღებთ ევროკავშირში გაწევრიანების შანსს, შტატებთან უვიზო მიმოსვლას, თავისუფალ ვაჭრობას, მეც სამხედრო დახმარებას, რუსული კანონის შემთხვევაში კი ამ ყველაფერს სრულად უკარგავთ. და ვთქვათ, რომ სანქციების გარდა ეს ნიშნავს ზარალს მთელი ქვეყნისთვის. ამ ზარალის საჩვენებლად ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ბანკებზე დამკვირვებელთა ქსელის, ბენკვოჩის აღმასრულებელი დირექტორის განცხადებაც არის საკმარისი. მარკ მარტინი წუხილს გამოთქვამს, რომ ვითარების ესკალაცია გაგრძელდება. EBRD-ის აზიის განვითარების ბანკი, მსოფლიო ბანკი შეწყვეტენ სამფარულო პროექტების დაფინანსებას ამ რიცხვებზე. უფრო ვრცლად ჩვენ ერთ-ერთ სტუმართან, ირაკლი აბესაძესთან ერთად ვიმსჯელებთ.